ჩვენ ვართ დები ინასარიძეები და ჩვენ ვართ პარიკების ოთახის დამფუძნებლები. პარიკების ოთახი არის კომპანია, რომელიც აწარმოებს ქალისა და მამაკაცის პარიკებს ბუნებრივი თმისგან. ეს არის ბიზნესი, რომელიც ოჯახმა საკუთარი სახსრებით დაიწყო და შემდეგ სხვადასხვა საერთაშორისო ფონდების დახმარებით განვითარდა. ჩვენი ბიზნესის წარმატება განაპირობა ჩემი და ჩემი დის ექსპერტულმა ცოდნამ და გამოცდილებამ, ასევე საერთაშორისო ფონდების მხრიდან მხარდაჭერამ, რაც გულისხმობს არა მხოლოდ ფინანსურ მხარდაჭერას, არამედ მათი მხრიდან იმ უნარჩვევების გამომუშავებას, რაც ბიზნესის მმართველობის დროს არის საჭირო. ამ ეტაპზე ჩვენი პროდუქცია იყიდება მთელი საქართველოს მასშტაბით. ჯერჯერობით გვაქვს მხოლოდ ერთი ფილიალი, თუმცა უახლოეს მომავალში ვგეგმავთ ფილიალების დამატებას დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში. საშუალო ვადიან პერიოდში ჩვენ ვფიქრობთ ჩვენი პროდუქციის ექსპორტზე გატანას ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. მე ვარ თეო და ჩვენ ახლა ვიმყოფებით პარიკების საწარმოში, რომელიც მდებარეობს გარდაბნის რაიონ სოფელ გამარჯვებაში. საწარმო, რომელიც ორ წელზე მეტია ფუნქციონირებს, 15-მდე პროფესიონალ ქალბატონს ასაქმებს. თუმცა პროდუქტზე მოთხოვნა მუდმივად იზრდება და გვიწევს კადრების გადამზადება და დასაქმება. შესაბამისად, კადრების დასაქმებულთა რაოდენობა მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. ბიზნესი იმდენად წარმატებულია, რომ ახდენს რეინვესტირებას. საწარმო მომავალში გეგმავს ახალი ტექნოლოგიების დანერგვას და განვითარებას საქართველოში.